ჩვენ დღეს შეგვიძლია ძალიან ბევრი ვიმსჯელოთ იმაზე, რომ მანიპულაციებზე და რა ცუდია, რომ მანიპულაციას მიმართავენ, მაგრამ ამავე დროს ამ დისკუსიაში მე ჯერა, რომ მეც პირადად მხარს დავჭერ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიწყებენ მტკიცებას, რომ ყველაფერი მანიპულაცია, რაც კეთდება მედიაში, ეგრე. კი ბატონო, თუმცა ამას სხვა დროს სხვა დისკუსია მიუძღვნათ. ლაპარაკი არის ხარისხზე. ლაპარაკი არის ფორმაზე. ლაპარაკი არის ნიჩზე. რამდენად როგორ კეთდება ეს ყველაფერი? რამდენად აღიზიანებს ეს ადამიანს? ან არ აღიზიანებს? ეს ისთვის კეთდება, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი აზრით, პრობლემა, რომელიც იყო აი ამ 2003 წლის შემდეგ დღემდე, აი მანიპულაციებში, ეს იყო ხარისხისა და ფორმის პრობლემა. რა თქმა უნდა, ამ პრობლემის გადაწყვეტა შესაძლებელი გახდებოდა თუ ქვეყანას ექნებოდა თავისი კულტურული პოლიტიკა, განათლების პოლიტიკა, ან პირველ რიგში კულტურის პოლიტიკა. მე მახსოვს, რომ აი სწორედ ამ წელს, ჩემს გადაცემაში, ჩემი სტუმარი იყო ბატონი გიგა ბოკერია. მაშინ იყო სრული ეიფორია ესე იგი ქვეყანაში და როდესაც მე მას ვკითხე, რომ რატომ არ ვაძლევთ სიტყვას ინტელექტუალებს, იმიტომ რომ ეს ის პერიოდი იყო, როცა ტელევიზიაში გახსოვთ, მოიხსნა ყველა ფაქტიურად კულტურულ საგანმანათლებლო გადაცემა და დებატები და აიღო კურსი ქვეყანამ გართობაზე და ანუ შოუ არ ერქვა მაშინ ხო, მაგრამ ნუ დაახლოებით აი ამ ჟანრის გადაცემებზე იმ იდეით, რომ ჩვენ გავამართოთ და ეხლა დრო არის გავერთოთ, მან ითხრა, რომ გასაგებია, ესე იგი ეს კითხვა, მაგრამ არც ერთ ქვეყანაში, დასავლეთში, ინტელექტუალები არ განსაზღვრავენ საზოგადოების განვითარებას. ანუ შეიძლება მათ აზრს ვიღაცა ეკითხებოდეს და ეს იყოს მნიშვნელოვანი, მაგრამ პოლიტიკას ქვეყნის განვითარებისა ინტელექტუალები არ განსაზღვრავენ. შეიძლება გადაცემა დასრულდა, ჩვენ გავაგრძელებთ საუბარი ისე კულტურის პოლიტიკაზე და იმაზე, თუ არაფერს არ აკეთებს, ესე იგი, კულტურის სამინისტრო შემოქმედების და თანამედროვე ხელოვნების განვითარებისთვის. ამით ხარ, ჩვენი პრიორიტეტი უფრო არის სპორტი და არა კულტურა და არა ხელოვნება. ცოტა ხანში დაიწყო აი მოჭიდავეების ცნობილი აჯანყება ხელისუფლების წინააღმდეგ და მე მახსოვს, რომ მას დაურეკე და უთხარ, რომ აი თქვენი სპორტსმენები როგორ დაგიჭერეს მხარი, როგორი ერთგულები აღმოჩნდნენ ხელისუფლებისა. მე ეს მაგალითი იმიტომ თქვი, რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც იყო ამ ხელისუფლებაში, რომელიც არის დღემდე, ჩემი აზრით ეს არის კულტურული პოლიტიკის არქონება საერთოდ. უარი იმაზე, რომ ქვეყანაში იყოს სტიმული ახალის და ექსპერიმენტულის და შემოქმედებითი ყველაფერში, რაც გამოიხატება, მე უამრავი მაგალითი შემიძლია გითხრათ, უბრალოდ ამის დრო ცხადი არ აქვს, ერთი მაგალითი შემიძლია გითხრათ მაგალითად ბალეტის, იმიტომ რომ მოსმენელი მაგას ამბობენ ჩვენი ბალეტის დასის წევრები, ყვებოდნენ რა ხელა თანხები იხარჯება მიდის, ესე იგი, ოპერისა და ბალეტის თეატრში ბალეტის განვითარებაზე დიდი ხელფასები აქვს, კი ბატონო, მაგრამ ქალბატონ ნინო ანანიაშვილს ჩამოყავს თავისი ნაცნობი პედაგოგები და ქორეოგრაფები რუსეთიდან, სხვათა შორის, რომელთაც იცნობს უბრალოდ და ენდობა, უხდის მათ უზარმაზარ ხელფას, ისინი ვარ ბინებიც მისცეს, ისინი ცხოვრობენ აქ დასახლდნენ და მთელი ეს ფული, რასაც ისინი ამ ხელფასებს, ნუ როგორი არის ჩვენთან რა პროგრესია ბალეტის თვალსაზრისით, ეს იცი, რომ მოხმარებულიყო რომელიმე დიდი ქორეოგრაფის ჩამოყვანას და თუნდაც ერთი სპექტაკლის ჩამოდგმას, ამ ქორეოგრაფს მოყვებოდნენ შემდეგ ტურისტები, მოყვებოდნენ თაყვანისმცემლები, რადგან თბილისში ვთქვათ, იდგმება ეს ვიღაც ისეთი ცნობილის ირი კელიანის ბალეტი, ეს იქნებოდა სახელი ჩვენი ოპერის თეატრისთვის. მაგრამ ჩემი აზრით, აი ამ ბალეტი იმიტომ მაგალითია, რომ შეგვიძლია ნებისმიერი სხვა დარგი აღვნიშნოთ ხელოვნების, ამ პოლიტიკაში გამოჩნდა სწორედ განსაკუთრებული ინფანტილიზმი კულტურულ პოლიტიკაში, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია განათლებასაც მივდგეთ, უბრალოდ ამის დავალება, ვიცი რომ დრო შეზღუდულია დისკუსიაში. და ბოლოს მე გამიგიძლოს სიტყვა, მინდა თქვა, რომ აი ეს შემოქმედებისადმი, ფორმისადმი ასეთი იგნორირება, რომელიც არის თქვა ხელისუფლებაში, სამწუხაროდ ეს ჩვენ საზოგადოებაშიც და ყოველ ჩვენგანშიც, ყოველ ჩვენგანში ეს ძალიან კარგად ჩანს. ამ დღეებში, როდესაც ეს ამბები მოხდა, ალბათ ბევრს ეწყინება, მაგრამ არ შემიძლია რა თქვა, Facebook-ზე, აი ამ ქალბატონმა, რომელიც ჩემ გვერდზე ზის, ჩემმა მეგობარმა, ყველამ დაიდო იმედის გადახაზული ნიშანი, პროტესტის ნიშანი.
ჩემთვის ეს არის ზუსტად გამოხატულება იმ ტენდენციისა, რომელიც არის საქართველოსში, რომ პროტესტიც უნიფორიზირებულია, რომ ტექსტიც ერთნაირია. ტელევიზორში, ხო, არ ვიცი, ეს რაღაცა ჯარისკაცული პროტესტი. ჩემი აზრით, შეგვიძლია გამოსვლები გამართოთ ზედადონო, ეს არის ზუსტად იმ ყველაფრის გაგრძელება დაუხვეწავობის, ასე ვთქვათ, აი ახალის მოძებნის არსურვილის გაგრძელება. მე ეს მის ადამიანი შეიძლება გაბრაზებულია, მან არ დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ ახალი გაგაბრავქნე, ახალ ან როგორ გამოვხატო პროტესტი, მაგრამ ამიტომ ვარ, ამიტომ და ის შემოქმედებითობა, რომ ჩვენ ამ მუდმივად უნდა ფიქრობდეთ ამ პროტესტის გამოვხატო, როცა ეს ერთნაირია, ეს ჩემი აზრით, ეს პროტესტი კარგავს თავის მუხტს და ალბათ სწორედ ეს უნდა ინციდენტის ავტორს, რომ ყველაფერი სწორედ ასეთი ფორმით, ასეთ ფორმაში გადასულიყო. კიდევ მეორე შეიძლება ვიმეს ეს არის ამონოს, შეიძლება ვიღაცამ ახლა ამ დისკუსიის გასულების შემდეგ თქვას, რომ ძალიან დიდი გოდიში ბატონოლოგი, რომ ესეთი დახვეწილები არ აქვს და დახვეწილი კემონება არ აქვს, მე გეტყვით არაფერს, გაბატებთ, რომ არ აქვს დახვეწილი კემონება.